Авиакатастрофа Ганაში სამგზავრო ლაინერი საცხოვრებელ კვარტალში ჩამოვარდა. Авиакатастроფის შედეგად ბორცემყოფი 153 ადამიანი გარდაიცვალა. გავრცელებული ინფორმაციით გარდაცვლები ხმელეთზეც არიან, თუმცა ზუსტი რაოდენობა ამ დრომდე დგინდება. წინასწარი ვერსიით თვითმფრინავის ჩამოვარდნის მიზეზი ჭექა ქუხილი გახდა. თვითმფრინავმა აეროპორტამდე ვერ მიაღწია და ლაგოსის ერთ-ერთ საცხოვრებელ რაიონში კორპუსს შეეჯახა. Ამ შემთხვევამდე ცოტა ხნით ადრე ლაგოსში კატასტროფა განიცადა მცირე ზომის სატვირთო თვითმფრინავმაც. Машин Boeing 727-ის ჩამოვარდნას 10 ადამიანი შეეწირა. Thank you.